თუ გნებავთ, რომ იმუშაოთ მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან და არა იყოთ ერთ ადგილზე მიჯაჭვული და ერთ სამსახურს მიჯაჭვული მთელი წელიწადი, როდესაც ოცნებობ, როდის მოგცემენ 24 დღიან შვებულებას, თუ გრძნობთ, რომ გაქვთ მაგიის ნიჭი, თუ გინდათ, რომ გქონდეთ საკმაოდ მაღალი შემოსავალი, რა სამსახურშიც არ უნდა იმუშაოთ, მაგალითად, ახლა თუ ექიმი არ ახართ, მაგალითად, ამერიკაზე ვისაუბრებთ და თუ არ გაქვთ 40, 50 და 35,000 დოლარი, სხვა შემთხვევაში, და თუ არ გაქვთ აქ ნასწავლი და დიპლომირებული თუ არ ბრძანდებით, მაქსიმუმ გამოიმუშაოთ 7-დან 10,000 დოლარამდე, ისიც მოხუცთან მუშაობით 24 საათიანი, რის შემდეგადაც გიფუჭდებათ საერთოდ ფსიქიკა და ეს თქვენ იცით. თუ გნებავთ, რომ თქვენი შემოსავალი იყოს დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენი კლიენტის მიღებას შეძლებთ და გამოიმუშაოთ ძალიან დიდი თანხები. მე არასოდეს ფასდაკლებას არ ვაკეთებ არაფერზე, ეს მაგიის საკითხში არ შეიძლება კატეგორიულად რაიმეზე ფასდაკლების გაკეთება, მე ესე არ მუშაობ, მაგრამ რაც შეეხება სწავლებას, მე გადავწყვიტე, რომ ივნისის ბოლოს ავიყვანო ერთი ადამიანი. 15,000 დოლარი თქვენ და 20,000 დოლარს თქვენ გამოიმუშავებთ დაახლოებით 2-3 კვირაში. ამიტომ ეს გადახდილი თანხა თქვენ მომავალში მერე მოგიჩვენებათ ძალიან, ესე ვთქვათ, არაფრად, სიმართლე გითხრათ. მნიშვნელობა არ აქვს თქვენ რას აკეთებთ ეხლა, სწავლობთ თუ რას აკეთებთ, თუ მუშაობთ. სწავლება იქნება აუდიო. თქვენ დაგრჩებათ ეს მასალა ყველაფერი და გექნებათ შესაძლებლობა ყოველთვის გადაავლოთ თვალი. ასევე მე დაგეხმარებით აბსოლუტურად ყველაფერში, რომ თქვენ დადგეთ ფეხზე, გადმოგიგზავნით ჩემს კლიენტებს მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან. ასევე, რაც არ უნდა დიდი ფული გქონდეთ, თუ თქვენ არ გყავთ ნაცნობი წრე და თქვენ არ ახართ ამ წრის შემადგენელი ნაწილი, თქვენ მაგიის კარგ კარებს ვერ გააღებთ. მე დაგეხმარებით და შეგიშვებთ მაგიის ისეთ წრეში, სადაც ალბათ იოცნებებდა ადამიანები, რომ მოხვედრილი იყვნენ. პირველი რამოდენიმე თვე მე დაგეხმარებით, რომ მასალები თქვენ ფასდაკლებით ჩემგან აიღოთ და იყიდოთ და გამოიყენოთ, სანამ ფეხზე დადგებით. სწავლება მოიცავს ძალიან დიდ დატვირთვებს, რასაც შემდეგ YouTube-ის დიდ ვიდეოში აუცილებლად აღვწერ. სწავლების ღირებულებაა 15,000 დოლარი 25,000 დოლარის ნაცვლად და როდესაც თქვენ ისწავლით და კლიენტების მიღებას დაიწყებთ, თქვენთვის ეს ფული უკვე აღარაფერი აღარ იქნება, მეგობრებო. ეს არის თავისუფლებაში ჩადებული თანხა, რომელსაც ვერავინ ვერ გაგანთავისუფლებთ სამსახურიდან და ცოდნას ვერ წაგართმევთ.